მე ვარ სანდრო ვაშაყვაძე, 6 წლის. ვსწავლობ სკოლა თამარეში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთი და სიმღერა. უფრო რა თქმა უნდა მოყვარს ფეხბურთი. ჯერ არ დავთქვარ, მაგრამ ვადირებ შესვლას. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. ყველაზე კარგად ვიყევ შორიდან დარტყმულ ბურთებს. მე მაქვს ძლიერი დარტყმა. კი ვარ მეკარე, მაგრამ მიყვარს გოლების გატანა. სულ გატანილი მაქვს 11 კარგი გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. პენალი დავაყრე და ცხრიანში გავიტანე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. ჩემი საყვარელი გუნდია ესპანეთის ნაკრები. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 7 ნომრით. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. კარგი მეგობრები მყავს, კარგი მასწავლებელი მყავს და ადვილი სწავლა. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ელენა სრუმანიძე. ყველაზე ჭკვიანია მელისა სრუმანიძე. ორივე სრუმანიძეა. ყველაზე ცელქია ნიკო კირჩი ჩეკი. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და შვიდი. ყავს ძალიან ლამაზი შეყვარებული. ცოლს რომ მომყავ ვიქნები 25 წლის. შვილებს დავაქმებ რეზის, ცოტნეს, ელენას, მელისას. ჩემ ცოლს დავაქმებ სესილის. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ნატალია აბოსელიძე. იმიტომ ლამაზია მეხვდება და არ ყვირის. რო გავაჟდები მინდა გამოვიდე გემის კაპიტანი. ბავშვობაში მინდა გამოსულიყავი ფეხბურთელი. ახლა მინდა ვიყო 30 წლის. იმიტომ რომ უკვე მეყოლება ცოლი. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო და მამიკო. მინდა მყავდეს სამი ძმა და 4 და. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მხიარული და კეთილი. დედიკო არის ლამაზი, ზურგბელი და თბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პილმენი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს შაურმას. იმიტომ რომ შაურმა არის ჩემი საყვარელი საჭმელი. მე მიყვარს კითხვა და ვისწავლე ყველა ასო. ყველაზე უფრო მომწონს ასომგერა ზ. არ მომწონს რ. იმიტომ რომ ცოტა სგანია და კარგად ვერ წვ. ჩემი საყვარელი წიგნია დედა ენა. მე მიყვარს მორთვენების ყურება. ჩემი საყვარელი მორთვენეა სტიჩი. ბევრი ფული მქონდეს ვიყიდი ამ დღს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე თბილისში და დუბაიში. რომ დუბაიში უკანაც ვიყიდი. მე ასევე მიყვარს სიმღერა. სახლში მაქვს მიკროფონი და სულ მღერი. ჩემი საყვარელი სიმღერა არ მაქვს სული. არ მაქვს სული, ვცხოვრობ გზაში, ვერ დავდივარ რესტორანში და მე არა მაქვს ფულები. მდგიმობე. სიამოვნებით ვიმღერებდი დის სცენაზე. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავაჩენი სათამაშოების მაღაზიას. დირექტორი ვიქნებოდი მე. წინა მონაწილემ დამოტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გაფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გაფრინდებოდი გიო ბიძიასთან ერთად. შემდეგ მონაწილეობს უტოვებ შეკითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ გქონდეს? მე მაგალითად მინდა მქონდეს სუპერმენის ძალა. იმიტომ რომ თვალიდან ლაზერებს უშვებს და ყველას კლავს. მინდა ბოროტები დავამარცხო და კეთილები გადავარჩინო. ჩემი ოცნების აჩუქარია მოსეთი ყურსასმენები. კიდევ ოცნება ფუმფულა კატაზე. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.